აბრეშუმის გზამ არა, მაგრამ მრთველმა საგარეჯოში მოგვიყვანა. დამწყებ მკერავთან, რომელმაც აბრეშუმთან ურთიერთობა ახლახან დაიწყო. ახალი წარმოება თამუნა თედიაშვილმა ახალი ბრენდის ქვეშ გააერთიანა, რომლის სახელწოდებაში და როგორც ხედავთ მის შექმნაშიც აბრეშუმის ნარდს და ამ პატარა გოგოს ნიას ფაქტობრივად თანაბარი წილი აქვს. გადაუწყვიტა ეს აბრეშუმის ჭიების მოშენება. და თან პარალელურად სახელზე ვფიქრობდი აქტიურად და მე გამახსენდა სოფელში როცა ჩავდიოდი, ბებია ჩემს ყავდა აბრეშუმი და ეძახდნენ ან აბრეშუმის ძავს ნართი და გადაუწყვიტა რაღაც ჩემ კომპანიასთან ახლოს იყო და ნართინი. ესე დავარქვი ახლა ჩემს ბრენდს. აბრეშუმის სასარგებლო თვისებები ეს ვიცოდი ბავშვობიდან, მით უმეტეს ვიცოდი რომ ეს მეაბრეშუმეობა საქართველოში ადრე ძალიან განვითარებული იყო და ქართული აბრეშუმი ერთ-ერთი საუკეთესო აბრეშუმად ითვლებოდა მსოფლიოში. და აქედან გამომდინარე ახლა ეს რაღაც ამ შემოდგომით დავინტერესდი როგორ მომეძიებინა ქართული აბრეშუმი. თან ჩემი წარმოებული პროდუქტით რომ შევქმნი კიდე ჩემს პროდუქტს, ანუ უფრო მეტად ხელნაკეთი იქნება ესე მგონია, სრულად 100%-ით ნატურალური იქნება და აქედან გამომდინარე გადავწყვიტე რომ ამ პროექტში ჩავთვლიყავი. ძალიან დიდი სიამოვნება მივიღეთ მე და ჩემო გოგო. ნიტას ყავდა თავის ჭიები, თვითონ უვლიდა. სამწუხაროდ საქართველოში დანადგარი არ გვაქვს, რომ ძაფი დავართათ, ანუ ხელით შეიძლება. პირველ ეტაპზე უნდა გავაკეთო თვალის ნიღაბი, რადგან აბრეშუმს ძალიან ბევრი სასარგებლო თვისება აქვს, ანუ დაბერების წინააღმდეგ, ნაოჭების საწინააღმდეგო და ასე შემდეგ და აქედან აკნეს საწინააღმდეგო და აქედან გამომდინარე ეს თვალის ნიღაბი არ იქნება უბრალოდ მხოლოდ ნიღაბი, ეს იქნება სამკურნალო თვისებებით, იქნება ხელნაკეთი ჩემს მიერ წარმოებული და ამის გარდა საბავშვო ხაზი რადგან მაქვს თეთრეულის, ან ბავშვების საბანი, ბალიში ამის წარმოება მინდა პირველ ეტაპზე. ნუ აქამდე ვაწარმოებდი თეთრეულს, როგორც საბავშვო ასევე საოჯახოს და ეხლა ვამატებ საბავშვო ბოქსს, ანუ საბავშვო სამშობიარო დასაღების საბავშვო ბოქსი. და ამაში მოიაზრება ბავშვის თეთრეული, ის რაღაც გამოსაყვანი შესამშრალებელი, სხვადასხვა ნაჭრის, ანუ ეს არის მუსლიმი, 4-შრიანი, 1-შრიანი, ბამბაზია და ანუ ყველაფერი ის რაც საჭირო არის პირის შესამშრალებელი, ანუ სამშობიაროში რაც სჭირდება თეთრეულის ხაზით, ამის ბოქს გავაკეთებ მე. ამ ეტაპზე მსგავსი ბოქსები არ იწარმოება ჩვენთან, არის ხოლმე ტასაცმლის ბოქსი არის, მაგრამ თეთრეულის ბოქსი არ აქვს და ანუ ამ მიმართულებით ვაპირებ უფრო მეტად აქტიურად მუშაობას. გვაქვს ასევე ნაჭრის პარკები, რომელსაც მოქარგვას ვაკეთებთ. გვაქვს ასევე ნათლობის ბოქსი, ეს უკვე რაღაც ერთი თვე რაც ჩაუშვით წარმოებაში და სუფრები, რომელსაც ანუ წყალგაუმტარი 100%-ით ნატურალური ტილოს სუფრები გვაქვს. თამუნა თედიაშვილი აბრეშუმთან დაკავშირებული საწარმოო ხაზის ჩაშვებას თვალის ნიღბებით იწყებს. პეპელა მოვაქარგოთ. აბრეშუმის ქულას ხელით დაამუშავებს და ნართის ქულას აბრეშუმისვე ნაჭერში მოათავსებს. ამისთვის შესაბამისი საკერავი დანადგარებით თავისი პატარა სამკერვალო კაბინეტი უკვე აღჭურვილი აქვს. აქვს საკერავი და საქარგავი მანქანაც. მუშაობს მაღალი ხარისხის ქსოვილზე და დარწმუნებულია, რომ აბრეშუმი ერთ-ერთი წამყვანი ხაზი გახდება. ეცდება მომხმარებელს ხელმისაწვდომი ფასი შესთავაზოს, თუმცა ამბობს, რომ აბრეშუმი ძვირადღირებული პროდუქტია. ეს გვაქვს რჩელი, ჯერ არ გვაქვს დასრულებული პროდუქტი, ანუ ამას დავამუშავებთ შესაბამისი წესით, როგორც არის საჭირო, მივიღებთ უკვე დამუშავებულ ეს თექასავით, რბილ ჰაეროვან მასალას, რომელსაც ანუ მოვათავსებ აი ამ ნიღაბში, კი, თხელფენას შიგნიდან. მეორე ფენაც მეორე ფენაც იქნება ნაჭერი. ამ ეტაპზე ესე ვაწარმოებ, ანუ პირველ ეტაპზე ჯერ ანუ საწყის ეტაპზე ვარ და არ მაქვს ამ მიმართულებით გამოცდილება, მაგრამ თუ მაგალითად დავხვეწეთ თუ საქართველოში განვითარდა მეაბრეშუმეობა ისე რომ ჩვენ შევძლებთ ნაჭერი ვაწარმოოთ, შემდეგ უკვე მე თვითონ ვაწარმოებ ამ ნაჭერს და სრულიად ჩემს მიერ წარმოებული მასალით იქნება უკვე ჩემი ნიღბები წარმოებული. ამ ეტაპზე არ მაქვს ეს დათვლილი. ეხლა რეალურად აბრეშუმი ჩემს მიერ არის წარმოებული.
და ანუ თქვა თვითღირებულება უფრო დაბალი იქნება, მაგრამ აქ უნდა გავითვალისწინო ის წარმოება, როდესაც გაიზრდება უკვე ცნობადობა და შესაბამისად შეკვეთები გაიზრდება, მე მომიწევს უკვე სხვა მიაბრეშუმეებისგან მივიღო პროდუქცია და ანუ რა თქმა უნდა პროდუქციის თვითღირებულება უნდა შევიყვანოთ საბოლოო პროდუქტის თვითღირებულებაში. ჯერჯერობით არ მაქვს დათვლილი აბრეშუმი არის უფრო მაღალ ბიუჯეტიან მოსახლეობაზე გათვლილი, რადგან ეს პროცესი ცოტა რთული არის, შესაბამისად ანუ პროდუქტი ძვირია და შესაბამისად ეს პროდუქტი იქნება უფრო მაღალანაზღაურებად მომხმარებლებზე გათვლილი. მაგრამ რა თქმა უნდა, ანუ მექნება ბიუჯეტური პროდუქტებიც და აქედან გამომდინარე, ჩემი ბრენდი იქნება ყველასთვის ხელმისაწვდომი, არ იქნება მხოლოდ რაღაც მაღალ სეგმენტზე გათვლილი. ყველა მომხმარებელთან იქნებით ლოიალურები და მიწვდომადები. პატარა ნია არც კერვის ეტაპს აკლდება, ვინც ის იქნებნია ცნობილი მიაბრეშუმე იზრდება. დღეს აბრეშუმის დარგის პერსპექტივაზე საუბარს პირველადი წარმოებიდან დაწყებული მისი გადამუშავებითა და სხვა პროდუქტებში სხვადასხვა კომპოზიტად ჩართვით დამთავრებული აქ შევწყვეტ. თუმცა ქართული აბრეშუმის უნიკალურობაზე სასაუბრო კიდევ ბევრი გვაქვს. ბევრი გვაქვს სათქმელი იმ საჭიროებებზეც, რაც ამ სფეროში ჩართულ ადამიანებს ჯერ კიდევ არ აქვთ. მიაბრეშუმეობის განვითარების რა ხედვა აქვს სახელმწიფოს, კერძო სექტორს და დონორებს, სად ხედავენ სისუსტეებს და პერსპექტივებს. ჩვენ ამ საკითხებს ისევ დავუბრუნდებით.